ერთ-ერთი სკანდალური თემა მონაწილეობდა თუ არა კარლ ბილტი პოლიტიკურ კორუფციაში. თემით შვედური პრესა დაინტერესდა, საუბარია მილიონობით ლარზე, რომელიც საქართველოს მთავრობამ 2006-7 წლებში შვედურ კომპანიას გადაურიცხა. დოკუმენტაცია, რომელსაც ცოტა ხნის წინ გრიფი საიდუმლოედო შვედეთში გოგა ხაინდრავამ ჩაიტანა. სკანდალის დეტალებზე სანდრო ჯუფალაკიანის რეპორტაჟი. 100,000 ევრო შეთანხმებით გათვალისწინებული მომსახურებისათვის 256,000 ევროს ექვივალენტი კრიაპს ნაკისრი ვალდებულებების შესრულებისთვის. ამგვარი შინაარსის შემცველ დოკუმენტებს გრიფით საიდუმლო მთავრობის გადაწყვეტილებით რამდენიმე დღის წინ მოეხსნა. საბუთების მიხედვით 2006-2007 წლებში შვედურმა საკონსულტაციო კომპანიამ ჯამში 1,567,000 ევრო მიიღო დოკუმენტების გასაჯაროება გოგა ხაინდრავამ მოითხოვა. ეს იყო პოლიტიკური კორუფცია იმისთვის რომ კარლ ბილტს ასე ვთქვათ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებში დაეფარა და დაეცვა სააკაშვილი როგორც პოლიტიკური გვამი. ხაინდრავას ეჭვი აქვს რომ სააკაშვილის მთავრობა თანხას კომპანიის გავდით შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრს უხდიდა, თუმცა კრიაბის ხელმძღვანელი ქრონიკასთან საუბარში ამბობს რომ შეთანხმების საგანი უბრალოდ ლობისტური მომსახურება იყო. ჩვენ ვეხმარებოდით მთავრობას ბრიუსელთან, ევროსტრუქტურებთან ურთიერთობებში. როდესაც ვაწარმოებდით მოლაპარაკებებს ქართულ მხარესთან, კარლ ბილტმა მაშინ დატოვა კომპანია და დაიწყო მუშაობა შვედეთის მთავრობაში. პარალელურად ეს არ ხდებოდა, არაფერი უკანონო მას არ ჩაუდენია. ქრონიკა შვედეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესმდივანსაც დაუკავშირდა, თუმცა მან ხაინდრავას ბრალდებები კატეგორიულად უარყო. მე ამას სკანდალს ვერ დავარქმევდი. ამაზე მხოლოდ ერთი გაზეთი წერს. თქვენ ყოფილ მინისტრზე ხაინდრავაზე დაყრდნობით. ის ამბობს, რომ ბილტი კორუფციაში მონაწილეობდა. ეს ტყუილია. არც ერთი სხვა შვედური მედია საშუალება ამ თემით არ ინტერესდება. კომპანია კრიაპს თანხა მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ერიცხებოდა, თუმცა დაფინანსების დეტალებზე ინფორმაცია კანცელარიის იმჟამინდელ უფროს პეტრე მამრაძეს არ ჰქონდა. გამოიყოფოდა დიდი სახსრები ლობირებისათვის, კონსალტინგის ტიპის ფირმებისათვის. წლების შემდეგ გავიგე შვედი ჟურნალისტებისაგან, რომ მათ შორის იყო ბილტის მაშინდელი კომპანია კრეაბი, ეგრეთ წოდებული, და აქედან მიდიოდა დიდძალი თანხები. ეს 2012 წლის სექტემბერია საპარლამენტო არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე კარლ ბილტი ყვარელში სააკაშვილის ვენახს და სახლს ეწვია. დღეს სააკაშვილი ბრალდებულია, ბილტი კი საქართველოს მოქმედ მთავრობას აქტიურად აკრიტიკებს. ნაციონალური მოძრაობის მიმართ მის განსაკუთრებულ დამოკიდებულებაზე საქართველოში შვედეთის ყოფილი ელჩიც საუბრობდა. ჰანს გუნარ ადენსი ამტკიცებს, რომ ბილტმა თბილისიდან იმის გამო გაიწვია, რომ მან 2008 წლის არჩევნები არადემოკრატიულად შეაფასა.